ჩვენ ბრუნდებით ეთერში, პირდაპირ ეთერში, ახალ სტუმართან ერთად, ბატონ ბიძინა კულუმბეგოვი, რომელიც იმუნოლოგ-ალერგოლოგია და ბატონ ბიძინასთან და ბატონ ქეთს დახმარებით ვილაპარაკებთ ისეთ თემაზე, როგორც არის ასთმა. კი ბატონ. ასთმა საკმაოდ გავრცელებული დაავადება, როგორც ვთქვი. WHO-ს მონაცემებით, ან ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, სადღაც 225 მილიონი ადამიანი ავადმყოფობს დედამიწის ზურგზე ამ დაავადებით. მაგრამ ეს არ არის ის ესეთი სავალალო და ძალიან საშიში დაავადება, რომლის გამოც ადამიანები უბედურები იქნებიან და რაღაცაით არ შეიძლება ამის მართვა, რომ ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას ხელი არ შეუშალოს და მეტნაკლებად არ დაფუძნოს, ვიცხოვროთ ასთმასთან ერთად ადაპტირებულად. ასთმა საკმაოდ სტატისტიკა შევეხოთ ხო, რადგანაც ძალიან ძველი საკითხი, ასთმა საკმაოდ გავრცელებული დაავადება, ალექსიმ სწორად აღნიშნა, თუმცა დავაკონკრეტებ ამ ციფრს. 2014 წელს ასთმის გლობალური რეპორტი არის ასეთი ორგანიზაცია, რომელიც აკეთებს სრულ და დეტალურ აღრიცხვას ასთმა და მასთან დაკავშირებული, ვთქვათ, იგივე ეკონომიური ხარჯი და ასე შემდეგ, მსოფლიო ჯანდაცვას რამდენი პროცენტი აქვს და ეს ყველაფერი დათვლილია. 2014 წლის მონაცემებით მსოფლიოში 314 მილიონი ადამიანია დღეს ასთმით დაავადებული და ცნობილია, რომ დაახლოებით აქედან 14% მსოფლიო მოსახლეობის ბავშვების ამ თუ იმ ეტაპზე ასთმის სიმპტომებით ავადმყოფობს. ნუ ეს გამიგია, რომ ბავშვებში უფრო ხშირია შემთხვევები ასთმის დასია თუ ასთმის შემთხვევები ბავშვთა ასაკში უფრო ხშირია, თუმცა ბავშვთა ასაკს კიდე თავისი სპეციფიკა აქვს, შესაძლებელი ასთმის სიმპტომების ნიველირება ძალიან დიდ და უკუ განვითარება მოხდეს, ეგრეთ წოდებული მარტივი ტერმინით, რომ ვთქვათ, გარდატეხის ასაკის შემდეგ, ამიტომ ეგრეთ წოდებული current ასთმას ეძახიან, აი ბოლო 12 თვის მანძილზე რამდენი მწვინავის სუნთქვის ეპიზოდი ჰქონდა, ანუ პაციენტს რამდენჯერ აღმოუცენდა ასთმისთვის დამახასიათებელი სუნთქვითი თავარი დამახასიათებელი ნიშანი, ეს არის მწვინავი ელფერის სუნთქვა. გარდა ამისა რა არის დამახასიათებელი ნიშნები და სიმპტომები, რომელსაც ასთმა ეძახიან? ასთმა რა საკურველია, ეს არის ყველაზე უფრო რთული ალერგოლოგიური დაავადება, მას ხშირად ალერგოლოგიური დაავადებათა გვირგვინს უწოდებენ. ეს არის დაავადება, რომელიც მთლიან ალერგოლოგიას მოიცავს, თავისი გამომწვევებით, ტრიგერებით, მიმდინარეობით და ასე შემდეგ. ასთმისთვის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დამახასიათებელი ნიშანი ეს არის სასუნთქი გზებში, ბრონქის კედელში, შეიძლება ესე ითქვას, იმიტომ რომ ასთმა ეს არის ბრონქული სისტემის და ხის ავადმყოფობა, მის კედელში მიმდინარე ეოზინოფილური ქრონიკული ანთება. ეხლა შეიძლება რთული სიტყვათა კომბინაცია, მაგრამ შევეცადოთ, რომ მარტივენაზე ვთქვათ. აი ყოველას გაუკეთებია სისხლის საერთო ანალიზი და ყველა ოჯახმა და მშობელმა ეს იცის და პაციენტმა. აი ერთ-ერთი უჯრედი, რომელიც არის პასუხისმგებელი ამ სისხლის საერთო ანალიზში, ალერგიაზე არის ეოზინოფილები. მე მეუთითებს ხოლმე. მაღალია ან ალერგია, ან ჰელმინთები ხო არ არის და დიფერენცირება იწყება. როგორც სიგნალი არის უკვე, რომ იქ რაღაც პროდუქტი მისაქცევია. ბატონო, ვიცით სიმპტომებს, რას უნდა მიაქციონ მაყურებლებმა ყურადღება, ბავშვებიც ვახსენეთ ამ შემთხვევაში და ჩამოვწეროთ უკვე. თავის სიმპტომი ასთმისთვის დამახასიათებელი შეიძლება თქვას კარდინალური ნიშანი, ეს არის სტუინავი ხასიათის სუნთქვა. სტუინავი სუნთქვა. რაღაც რთულად წერ კი. არი კითხო, გაუკვეულად წერ. გაუკვეულად. სტუინავის სუნთქვა. კი, კი. მოზრდილებისთვის დამახასიათებელია რასაკვირველია, გუნკერდის შებოჭილობა, გუნკერდის შებოჭილობა, ანუ თან ავხსნათ, ხო? ანუ შეგრძნება აქვს ადამიანს, რომ თითქოს მარწუხები უჭერს ამ ასთმის მოვლენების დროს. ვერ მოვიდეთ ამ დროს ამბობენ, შეგრძნებას ხსნიან ასე. აი თითქოს ბოთლში ვარ მომწყდეული. ანუ კივნეულიც არის ეს სიმპტომი. კივნეული შეიძლება არიყოს, მაგრამ აი ეს შეგრძნება თქვა იმდენად უჭერს. კი ბატონო, შემდეგი სიმპტომი. ხველა მთავარი ერთ-ერთი ასევე სიმპტომი. სპაზმური ხველა. აი ეს სპაზმური ხველას კიდე შეიძლება სხვა პატარა ვიდეო ნახეთ, ახლა უყურებთ, სანამ საუბრობდით, უკრავდა საყვირზე ბავშვი და დაეწყო ხველა, ანუ სპაზმური შეტევა. დარბოდა და შესაძლებელია, ეს არის ეგრეთ წოდებული ფიზიკური დატვირთვის ასთმური სიმდრომი. ახლა ჩვენ შეიძლება თუ მოგვეცემ ამის საშუალება, ასთმის ვარიანტებზეც უნდა ვისაუბროთ. მაგრამ არის ერთი მხოლოდ შემოურჩეთ და შემდეგ გადავიდეთ. ნორჩა ქეთი ხوار დამეხმარები, სტუინავის თქვა გუნკერდის შებოჭირობა, ხველა და ნახველის ჰიპერსეკრეცია, ანუ ჭარბი ნახველის წარმოქმნარი, ასევე ასთმური მოვლენები. სიჭარბე, მარტივად შეიძლება ესე დავწეროთ. ეს არის ის ძირითადი სიმპტომები, რომელიც მიგვითითებს, რომ საქმე გვაქვს ასთმასთან. ხო, არა მარტო, ეხლა შეიძლება ამაზე ვისაუბროთ, თორსა ფენოტიპებს შევეხებით. ეხლა ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. ფენოტიპებს ანუ გამოვლინებს. ანუ ვარიანტებს, ანუ ასთმის ვარიანტებს. ასთმის ვარიანტებს. ეხლა როდესაც ვლაპარაკობთ, რომ მაგალითად ბავშვთა პოპულაციას თუ ავიღებთ, აქვს თუ არა ამ ბავშვს ასთმა? პირველი უნდა ითქვას, რომ სკოლამდელ ასაკამდე ასთმის დიაგნოზის სრული დიფერენცირება და ვერიფიცირება
სამწუხაროდ ვერ ხერხდება ჯერჯერობით, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი კარდინალური გამოკვლევის მეთოდი ეს არის გარეგანის სუნთქვის ფუნქციის შეფასება, რომელსაც სპირომეტრია ქვია სამედიცინო ტერმინი. სპირომეტრიას ტექნიკურად 6-7 წლამდე ბავშვი ვერ აკეთებს. იმიტომ რომ ეს არის ეგ ეწოდებული ჩასწვრივი ტესტი, რომელსაც უნდა სრული მონდომებით, სრული ძალისხმებით მაქსიმალურად ეფექტურად შესრულება. სწორად მინიმალურად შესრულება. ეს არის 6 წელი და ზემოთ. აი ამასაკამდე, ამიტომ თუ ეს სიმპტომო კომპლექსი და პლუს დოკუმენტირებული სპირომეტრული მონაცემები ერთმანეთთან თანადებულად არ აქვს, ასთმის დიაგნოზი როგორც ესეთი მსოფლიოში ხელაღებით ვერ ვსვამთ. აი როდესაც ვარიანტებზე ვსაუბრობთ, ასთმის ვარიანტები ყველაზე ხშირი, ეს არის ეგრეწოდებული პირველი, ვთქვათ, ინფექციით ინდუცირებული ასთმური მოვლენები. როდესაც მხოლოდ გაციებით დაავადებასთან მარტივი ტერმინით ვიტყვი, კონტაქტის შემდგომ მოვლინდება ადამიანის ის სიმპტომები, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობდით. ეს ასთმის სახეობაა. მხოლოდ ეს არის ასთმის სახეობა. ეს არის ეგრეწოდებული ვირუს ინდუცირებული ასთმური მოვლენები, რომელიც არის 80% ბავშვთა პოპულაციისთვის დამახასიათებელი. წარმოგიდგენია. კი, აი გაციების დაავადებას მე რო რაღაცებს სიმპტომები გამოჩნდა. მეორე ყველაზე უფრო ხშირი ფენოტიპი, რომელიც არის ეგრეწოდებული კლასიკური ასთმური ფენოტიპი, ანუ ვარიანტი, ეს არის ალერგენით ინდუცირებული ასთმური მოვლენები, რომელიც თუ ადამიანს ვიდეოზე ჩვენ ხედავთ თუ რას ეხება ასთმა, ეს ჰაერ გამტარი გზებია ადამიანის, რომელსაც შეიძლება მოხდეს შემდეგ ბრონქების ან ბრონქიოლების შევიწროვება. ბიზინგი არის ტერმინი სტუნავის სუნთქვის ეკვივალენტი ინგლისურ ენაზე. ამის ეს არის შევიწროვება არის ბიზინგი ზუსტად ამ სტუნავის სუნთქვის. როგორც ვთქვით, ჰაერი შეიძლება ფილტრებში მოხდეს ცხვირიდან ან პირიდან, შემდეგ გადადის ზემო სასუნთქვებში, როგორც არის ხახა და ხორხი, შემდეგ ჩადის უკვე სასრულში და მეორე ბრონქის კედელში. თუმცა მეც ბრონქებში და ფროწულწულ ბრონქებში რომ მიაღწიოს ფილტვებამდე. ბოლომდე ჩავიდეს ფილტვებამდე, ხო? ბოლომდე კი და მოხდეს ის პროცესები, რაც აუცილებელი. სუნთქვა რატომ არის აუცილებელი? იმიტომ რომ მოხდეს სასრული შენარჩუნება. და ასე გარაგულტიპიოს აუბრობდით. ხო, ეს არის ალერგენით ინდუცირებული ვარიანტი, როდესაც პაციენტს აი ჩვენს მიერ ზემო ჩამოთვლილი და სიუჟეტში გაჟღერებული სიმპტომები ეწყება ყოველგვარი გაცვების გარეშე, ალერგენთან კონტაქტის პირობებში. ამ პროცესებელი ამ შემთხვევაში არის მაგალითად ოთახის მტვერი. თქვენ ისაუბრეთ წინა ბლოკის პერიოდში ამასთან დაკავშირებით, ეს არის სცენარეული მტვრის მარცვალი, რომელიც ჰაერში სეზონურად გამოიფრქვევა. ეს არის ნესტის ოკოები და ეს არის ცხოველური ალერგენები, რომლებიც შეიძლება ოჯახში ყავდეს პაციენტს. და ასე ზოგ შემთხვევაში, როგორც ვთქვი, დადგენა ვერ ხერხდება სტრესმა, შფოთვამ, სიგარტის ყავბაც ძალიან მარტო შეიძლება გამოიწვიოს. ეს არის ეგრეთ წოდებული ასთმის ტრიგერები, ანუ გამამწვევლები, არა მიზეზები. ადამიანის სტრესის ყველა ადამიანს ასთმა არ დაემართება და ყველა მწვავეს ასთმა არ ემართება. უბრალოდ, როდესაც გაქვს ამ სიმპტომებისადმი მიდრეკილება და კლინიკურად დაავადება ჩამოყალიბებული ბრონქული ასთმა, ცივი ჰაერი, ფიზიკური ძრელი დაატვირთვა, ბინძური ჰაერი ანუ პოლუტანტებით სავსე ჰაერი, ეს არის გასაგებია, როგორც შეიძლება შევიწროვო, რა თქმა უნდა. ამ პროცესის სამედიცინო დახმარება როგორია? როდესაც სამედიცინო დახმარება არის, თუ ეს არის ტრენირებული ოჯახი და ექიმის მიერ კარგად ახსნილი, დასაკვირველია ხდება სწრაფი შვების პრეპარატების, ეგრეთ წოდებული პრეპარატის სასწრაფო დახმარებების გამოყენება. ეს არის ადრეულ ასაკში ნებულაიზერო თერაპია, რომელიც ოჯახში მშობელმა უნდა იცოდეს ეს გამოყენება. ეს არის ნებულაიზერი საინგალაციო აპარატი, რომელიც თავისი წნევით აფრქვევს წამალს და თუ პაციენტი არის 5-6 წელი და ზედა ასაკში, ამ დროს უკვე ეს არის თვითონ ეგრეთ წოდებული მეტრირებული, ანუ დოზირებული ინჰალატორის პრეპარატების მიცემა და ეს რეკომენდაციები ჩვენს ყველა პაციენტს გააჩნია, რომლებიც ექიმთან კონსულტაციაზე იყვნენ. რომ დავობრუნდეთ, დავშოთ, თუ ჩვენ გვაქვს მიდრეკილება, ნუ ამ შემთხვევაში პაციენტს აქვს მიდრეკილება, ერთი მაპროვოცირებელი ფაქტორის შეხებაც კი საკმარისია, რომ ეს განვითარდეს ასე. შესაძლებელია, მაგრამ აი თქვა მესამე ვარიანტიც, აი იმ წერა ჩამოვარდა საუბარი იმაზე, ფიზიკური დატვირთვა აპროვოცირებს თუ არა ასთმას. ეს არის მესამე ვარიანტი ასთმური მოვლენის, ეგრეთ წოდებული ფიზიკური დატვირთვის ინდუცირებული ასთმური სიმპტომები და ყველა შეიძლება იყოს ასთმური მოვლენის ერთადერთი გამოვლენა 20% შემთხვევაში. ეს არის ეგრეთ წოდებული ასთმის ხველის ვარიანტი და კლინიკური დიაგნოზა. და სხვა არც ერთი სიმპტომი ხველის გარდა. სხვა არც ერთი სიმპტომი შეიძლება არ იყოს დამახასიათებელი, განსაკუთრებით ეს არის ხველება, რომელიც ერთ თვეზე მეტი გაუგრძელდება პაციენტს, ბავშვთა ასაკში ამას უკვე ქრონიკულ ხველას ეძახის. და ამ შემთხვევაში ჭარბი ნახვა 8 კვირა და მეტი უნდა იყოს. შეიძლება არ იყოს კომპლეტი არაფერი სიმპტომი გარდა ხველებისა და შეიძლება ნებისმიერი ზემო ჩამოთვლილი ტრიგერთან შეხვედრის შემთხვევაში თუ სხვა ვარიანტებზე საუბარი, რადგანაც თქვენ ეს მკითხეთ, ეს სიმპტომები რასაკვირველია და უყურებლი ფიზიკურად განვითარდეს. გავაკეთოთ შეჯამება იმის რაზეც ულაპარაკეთ, ან რა ტიპის ასთმა შეიძლება გქონდეს. რომელსაც ეს სიმპტომები ყველა იქნება დამახასიათებელი. პირველი იყო ვირუსით ინფექცირებული, ანუ ინფექციით გამოწვეული.
მეორე კლასიკური. ერთი შეკითხვა მაქვს, როდესაც საუბრობთ, რომ ასთმა შეიძლება იყოს გამოწვეული ვირუსული ინფექციის შემდეგ, ხომ? რაც ეს გამოვლინებელი. საკმაოდ მაღალი პროცენტული მაჩვენებელია. ანუ გრიპის დროს შემდეგ შესაძლებელია. ეს იმას ნიშნავს, რომ ვირუსული ბავშვს უკვე ასთმა აქვს. თუ შეიძლება სხვა დროს, როდესაც იგი გახდება ავადან გაცებული იქნება, ეს სიმპტომები აღარ ქონდეს. ამ მიმართულებით აღარ გაუთვლებს. აი ძალიან კარგი შეკითხვაა. თუ ბავშვს ადრეული ასაკიდან აქვს ვირუსთან შეხვედრის შემდგომ. ხო, ეს მაინტერესებს. ასთმური სიმპტომების პროვოცირების, ასე ვთქვათ, კლინიკური ანამნეზი და დაუგროვდა ეს 3-4 და მეტი ეპიზოდი. თუ ესეთი ბავშვი ანალიზურად და ალერგოლოგიური შეფასებით, რაზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ, კანის ინჯებიც, სისხლის გამოკვლევით, არ არის არც ერთ სხვა ალერგენზე სენსიბილიზირებული, ანუ ალერგია არ აქვს არც ერთ გარემო ალერგენზე, რაზეც თქვენ ზოგადად ეხლა უკვე ვისაუბრეთ, მაშინ რჩება, რომ არის ეგრეთ წოდებული მონოტრიგერული ასთმური მოვლენა, ანუ მონო ნიშნავს ერთი კომპონენტი, ინფექცია მხოლოდ დამნაშავე. სტატისტიკურად და დიდი ეპიდემიოლოგიური კვლევები და დაკვირვებით ცნობილია, რომ ასეთი პაციენტების 80-85% 12-13 წლის ასაკის შემდგომ არის სრულიად ჯანმრთელი. ანუ როგორც ასეთი დიაგნოზი ასთმა იხსნება. იმიტომ რომ თავარი მაპროვოცირებელი ფაქტორი თუ იყო ვირუსული ინფექცია, ასაკობრივად ზრდასთან ერთად იმუნური სისტემა მოდის რამ წყობში. ეს ინფექცია არ დაგემართება და თუ ერთადერთი მიზეზი ეს იყო შენი დაავადების ბუნებრივია დაავადებას გეკარგება. ეს არის მეორე დაკავშირებით ვკითხოთ ქალბატონს. მეორე ტიპის ასთმასთან ალერგიიდან სამწუხაროდ რჩება და რჩება. ეს არის ყველაზე ცუდი ფორმა. სამწუხაროდ რჩება და რჩება. ხო, თუ ალერგენია მაპროვოცირებელი და ადამიანი ალერგიული ორგანიზმის რისკის ზემ გრძნობი არის ამ კონკრეტული ალერგენის მიმართ. ვერაფერს ვერ ვისამ. აი, რა შეიძლება ფიზიკურ აქტივობასთან დაკავშირებულ საკრამე რეკომენდაციები ჩემს ფიზიკურ აქტივობასთან დაკავშირებით ასაკვირველი არსებობს ექიმური რეკომენდაციები, იმიტომ რომ ერთი ძალიან საინტერესო ნიუანსია, ძალიან ბევრ სამთო სათხილამურო სპორტსმენს აქვს ეს დიაგნოზი ბავშვობიდან, დიახ? ეს სტატისტიკა. სტატისტიკაა ესა და ხშირად ამ სპორტსმენებს აქვთ უფლება და ეს დოპინგ წამალთა რიგში არ შედის, აი სტრაფი შვების პრეპარატები, რომელსაც მეწეღან ვახსენე, შეჯიბრებამდე 1-2 საათით წინ ისინი ჩაისუნთქავენ ხოლმე. იმიტომ რომ ეს ხშირად მთელი ცხოვრება უგრძელდებათ. ანუ პედიატრები რჩებენ ტრეინინგს, ფიზიკურ აქტივობას, ისინი შეიძლება ოლიმპიური ჩემპიონები ხდებიან. სპორტსმენებად ყალიბდებიან. ანუ ეს გავლენას მოკლედ ასთმა გავლენას არ ახდენს. ფიზიკური აქტივობა როდის არის ცუდი და როდის არის უა მეტნაკლებად. საერთოდ ალერგიული დაავადებები განსაკუთრებით სასუნთქი ალერგიული დაავადებები კარგად ნამკურნალებად ითვლება მაშინ თუ ის მართულია როგორც ექიმის ისე პაციენტის მიერ. საზღვარგარეთ დასავლეთის ქვეყნებში არსებობს სპეციალური კლუბის ტიპის დაწესებულებები, სადაც პაციენტებს განსწავლიან თუ როგორ მართონ მან თავიანთი დაავადება და როგორ დაიყვანონ სიმპტომები მინიმუმამდე, როგორ იცხოვრონ მათ ჩვეულებრივად. კი, ამას ასთმის სკოლას ეძახიან ხოლმე, იმიტომ რომ ეს არის გაწერილი გეგმა, პირველ დღეს მშობელს და პაციენტს აცნობენ ამ დაავადების რაობაზე, აი იმ ყველაფერზე, რაზეც ჩვენ ახლა თითქოს მარტივად საუბრობდით. მეორე დღეს უკვე როგორ დაвихმაროთ გამწოების დროს, მესამე დღეს რა მოწყობილობები არსებობს და პრეპარატები ვთქვათ როგორი ხომ. აი, ინტერესებს, ჩვენ მე მაგალითად ასთმის სკოლა ბრუნდეთ, ანუ ასთმის წვავი შეტევის მართოს არის თუ არა რამე განსხვავება ვთქვათ დიდებსა და პატარებს შორის, როგორ ჩარება უნდა მოხდეს ასთმის შეტევის შემთხვევაში. რა სიმპტომები თუ ამოვიცნოთ, რომ აი ვთქვათ ბავშვიან დიდი არის ცუდად და ეწება შეტევა. ახლა შეტევა ეწება ძალიან რთული ამოსაცნობია, მაგრამ როდესაც ექნება კლინიკურად, ვთქვათ ბავშვს რა უნდება, ბავშვს უნდება. აი დისტანციური მსტვინავი ხიხინი, მშობელი გეუბნება, რომ ჩემი შვილი მეორე ოთახიდან მესმოდა მისი სუნთქვა. ბავშვებისთვის დამახასიათებელია ძალიან ესეთი სპეციფიური ნიშანი, რომელსაც ქვია სუნთქვაში დამხმარე კუნთოვანი მუსკულატურის ჩართვა. ანუ მარტივად ახსნათ ახლა ეს. ბავშვს ედრიკება ლავით ზედა არეები. მუცლის სუნთქვას იწყებს ბავშვი, ანუ დამატებითი კუნთები ერთვება სუნთქვის პროცესში. იმიტომ რომ უჭირს ხოლმე. ახლა როდესაც მშობელი ამჩნევს და ეს არ არის პირველი ეპიზოდი და ეს დამახასიათებელი მსტვინაველფერის სუნთქვა, ესეთი სუნთქვა თუ ერთხელ მოусმენია მშობელს, ის ყოველთვის მას ყურში აქვს, შეიძლება ითქვას, აი როგორც კრუპის სუნთქვა არასოდეს არ ეშლება და ექიმზე უკეთესად ამბობს ხოლმე. კრუპისთვის დამახასიათებელ, ანუ ლარინგიტისთვის დამახასიათებელ სუნთქვას, აი ამ შემთხვევაში დახმარება უკვე იწყება
ისიერად, რა თქმა უნდა, განსხვავება შეიძლება იყოს ერთადერთი, აი რა ფორმით მივაწოდოთ სამალი, რომ ეს იყოს ეფექტურად მისული იქამდე, სადაც ის ბავშვი ჭირდება პაციენტს ამ შემთხვევაში ზოგადად. ბავშვთა ასაკში ეს არის ეს საინგალაციო აპარატები, რომლებიც დამოუკიდებლად წნევით გარეშე აწვდიან. აი ეს საინტერესო მოწყობილობაა და შეიძლება ვთქვათ ორი სიტყვა ამაზეც. ეს არის მოწყობილობა, რომელსაც ჰქვია დამხმარე ბოთლი, ანუ სპეისერი. ეს არის გადამყვანი სპეციალური, რომლითაც შეიძლება ბავშვს ყოველგვარი ელექტროინგალატორის გარეშე ნებისმიერი აეროზოლი დისტვის განკუთვნილი მივაწოდოთ პატარა ბავშვს 6 თვიდან 6 წლამდეც კი. აი ამ მოწყობილობის საშუალებაა ბოთლი. დიახ, ეს მაგრდება. პირის ირგვლივ, რომ გარეთ არ მოხდეს ამ წამლის გამოდინება. დიახ, დიახ, დიახ. და ამით ხდება ამ პრეპარატების მიწოდება და დანარჩენ ეხა ჩვენ ამას ეხა ექიმური კუთხით ვერ გავარჩევთ, რომელი პრეპარატი რა დოზა და რა დოზით უნდა მივიღოთ. ეს ალბათ ექიმის კონსულტაცია. მაგრამ საჭიროა მყისიერი რეაქცია. სასაკვირველია მყისიერი რეაქცია, ეს შესაძლებელი იყოს ოჯახის პირობებში ან სასწრაფო სამედიცინო დახმარების ან ემერჯენსი განყოფილებაში პაციენტის გადაყვანით, სადაც ჩვენს ქვეყანაში საბედნიეროდ ექიმები თავის სიმაღლეზე არიან და კვალიფიცირებულად ეხმარებიან ხოლმე ამას. სხვა ხშირად და თუ კი ჩვენს გვერდით დავინახავთ, რომ ადამიანის ასთმის შედება უთარდება, ალბათ არ იქნება უხერხული, რომ ჩანთას მე მინდა და უბრალოდ მეთქვა, რომ ბავშვებისთვის ძალიან საინტერესო დიზაინის ინჰალატორები ეს. მე მაქვს ოხში ყურძღლის ყურძღლით დათვით რა ძაღლით რაღაც საინტერესო ეს. ოხში ეს ფაქტორი დაეკარგა. ხო, მაქვს ცოტა ისეთი უჩნდება. შემდეგ ძალიან მალე ბეზრდება დარწმუნებული რომ ყოველას, მაგრამ თავი და ამ შემთხვევაში არა შეშია დამაფრთხობელი აღარ არის ნამდვილად. ჯერ დავბრუნდეთ თემას ისევ გარემო ფაქტორების გავლენა მაინტერესებს ასთმაზე, იმიტომ რომ ყველა ქვეყნის მე მგონი ყველაზე ბევრი მონაცემები არ ვიცი ეს რასთან არის დაკავშირებული ასთმის მქონე ადამიანებით, მოდით ბრიტანეთიდან. სად გარემოს აქვს თუ არა რამე გავლენა კონკრეტულად საქართველოში? საქართველოში? კი. სხვა ქეთი? აბა ნუ ბრიტანეთი აქ რამოდენიმე მიზეზი არსებობს ამის. ერთის მხრივ დალაგებული სტატისტიკური მონაცემები ქვეყნის, ეს ამიტომაც ბრიტანეთი და ამერიკის შეერთებული შტატები არის მაგალითი, რომელსაც ყველაზე ხშირად მოიხმართ ხოლმე ჩვენ ექიმები და მეორე ბრიტანეთში არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ასთმის პრევალენტობა, აი უელსში საუბრობენ ასე ვთქვათ ხატოვნათაც კიდე ყველა მესამე გამვლელი ქუჩაში რომ შეხვდებათ ასთმით არის დაავადებული, იქ არის 30-33% ის შეიძლება ტენიანობა არა მარტო ამით არსებობს რაღაც მდგომარეობები და დაავადებები მედიცინაში, როცა რაღაც გარკვეულ ეთნოსში ის უფრო მაღალია და ამის ახსნა ჯერჯერობით მედიცინას არ გააჩნია. არა მარტო გავლენა, იმიტომ რომ ბრიტანული წარმომავლობის ადამიანები, რომლებიც ძალიან მშრალ კლიმატში უკვე 200 წელია ვთქვათ კალიფორნიის პერიოდში ცხოვრობენ, მაინც მაგარი გენეტიკურია, იმიტომ რომ გენეტიკური განწყობა, თუმცა თანამედროვე ასთმაის დაავადებაა, როცა გენეტიკური ეგრეთ წოდებული პრედისპოზიცია, ანუ განწყობა და პლუს გარემო ფაქტორი. ამის გარეშე ამ დაავადების რეალიზირება პრაქტიკულად არ ხდება. ამის მაგალითია, უბრალოდ ვიტყვირო, თვალსაჩინო გახდეს, აი მაგალითად შვედეთით ასევე ითვლება სკანდინავიის ქვეყნებს შორის მაღალი ასთმის გავრცელების ქვეყნად. აი შვედეთში დაკლეთ შევა ჯამრო დაუბრუნდით საქართველოს, ამ შემთხვევაში თბილისში ხშირად იყო ჭადრების ლეგენდა, ეს რამდენად მართალია? არა, ჭადარი შეიძლება სეზონ ალერგიას შეიძლება მექანიკური ნიკური გამბრეზიანებელია. ხარაც ეხება საქართველოს, აქ ერთი სპეციფიკა. დასავლეთ საქართველოს არის მაღალი ნესტიანობის რეგიონი ჩვენთვის, ამიტომ ჩატარებულია რა, მე ხა არ მოგვეცემა ამის საშუალება, ჩვენთან ჩატარდა ეპიდემიოლოგიური კვლევა ხუთივე ფაზა, რომელიც არის ასთმისა და რინიტის შეფასების სოფლიოში ერთი ყველაზე დიდი კვლევა, რომელსაც აიზაკი ქვია. და ჩვენმა ცენტრმა ჩაატარა და მიიღო მონაწილეობა ხუთივე ფაზაში. ბოლო იყო ეგრეთ წოდებული დროში ასთმის გავრცელების შეფასება 2000 წლიდან 2012 წლამდე მე-4 და მე-5 ფაზამდე. შეადარა რა მოხდა 10 წლის მანძილზე. აი 80-100% არის გაზრდილი ჩვენს ქვეყანაში ამ ორივე დაავადების გავრცელება და უფრო მეტად დასავლეთ საქართველოში ვიდრე თბილისის პირობებში. მე მგონი ნაპოვნების მიღწევით გარკვეულ სტატისტიკურ ინფორმაციას. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ სტუმრებს მომზადებისთვის და ასეთ საინტერესო საუბრისთვის. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით და დღეს არის მსოფლიო სპორტის საერთაშორისო დღე, სხვათაშორის გილოცავთ ყველა სპორტზე გავლენას არის. ჩვენ სტუდიაში აღვნიშნავთ ამ დღეს, ასე რომ დაგვალდოთ რამდენიმე წუთი დაუბრუნდებით. დრაივით.